მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თაზო და დღეს ვითამაშებთ Minecraft-ს და მოკლედ დღეს გასწავლით Minecraft-ში თუ როგორ უნდა შევქმნათ ახალი პორტალი. მოკლედ ძალიან ადვილია რა, არაფერი ბევრი არ უნდა. მოკლედ გასწავლით ახლა რა. ასე, მოკლედ ასე უნდა გააკეთოთ ბალახები. მერე ულაგებთ ყვავილებს, ასე დაულაგოთ ყვავილები. მოკლედ მერე ვასხამთ შიგნით აი ამ იმას, წყალს და მოკლედ ეს ალმასი ახლა ასე უნდა დავაწილოთ და აი გამზადდა პორტალი. მოკლედ ჩავიდეთ და ვნახოთ სამყარო. აი ეხლა შეიძლება აქ მოხვდეთ ნეზერში, მაგრამ უბრალოდ დალოდება უნდა ეხლა რა, ესეა თავიდან, ესე. დაველოდოთ მეგობრებო ახალ სამყაროში გადასვლას. ან ჩავალ, ან მოვხვდები იქ და დაგიბრუნდებით. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო და გადავედით ახალ სამყაროში. ნუ არაფერი ისეთი არაა, პატარა სამყაროა, მაგრამ არა უსვამს, ახალი პორტალია და გაინტერესდებათ. აი, მოკლედ აქ ცხოვრობს აი ეს სპიდერ კინგი, ანუ ობობა მეფე. კი, ბლოკებსაც გაჩვენებთ. შევიდეთ. სად არის ბლოკები? ხო, აქ. აი ეს. ესეც. და აი ბლოკები. ავაშენოთ რამე, ესე. და კოშკი ავაშენოთ. აი, ავაშენოთ კოშკი. კოშკი ავაშენოთ, კოშკი. აი, ვაშენებთ კოშკს. აი, ავაშენეთ კოშკი. კაი, მოკლედ მეგობრებო, კარგად იყავით, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ჩემი ვიდეოები და ნახვამდის. აბა, კარგად, კარგად. კარგად.